სხვერპლი განადგურებული სახლები, დატბორილი ინფრასტრუქტურა ფლორიდის შტატს ელენის შემდეგ კიდევ ერთი ქარიშხალი მილტონი დაატყდა. მიუხედავად იმისა, რომ შტორმთან გასამკლავებლად ზომების მიღება რამდენიმე დღით ადრე დაიწყო, ზარალი საკმაოდ მასშტაბურია. ადგილობრივების ნაწილი თავშესაფრებშია გადაყვანილი. ქარიშხლის სიმძლავრე ხმელეთზე გადასვლისას ოდნავ შესუსტდა და მესამე კატეგორიით განისაზღვრა, თუმცა პროგნოზები მაინც საკმაოდ მძიმეა. სტიქიური უბედურების ზონაში წყლის დონის კიდევ უფრო გაზრდას ელოდებიან. ასეთი დილა გათენდა ფლორიდაში. ორი კვირის წინ ქარიშხალ ელენისგან ჯერ კიდევ კარგად არ გამოფხიზლებულ მოსახლეობას მეორე სტიქიური უბედურების გადატანა მოუწია. შტატს ქარიშხალმა მილტონმა გადაუარა. მისი მასშტაბი და სიძლიერე დროინით გადაღებულ ამ კადრებზეც უსიტყვოდ იკითხება. ამ სახლში დარჩენა აღარ შეგვიძლია. ამ სახლის უკან არხი გადის. ამ არხში არიან ალიგატორები. დიდი ღობე გვიცავს მათგან, მაგრამ ახლა ის ალბათ აღარც არსებობს. ასე რომ ვფიქრობ, გარეთ გასვლა საშიშია, რომ ალიგატორებმა არ შეგვჭამონ. და შიში უსაფუძვლოდ ნამდვილად არ არის. სოციალური ქსელებით ვიდეო მასალაც გავრცელდა, სადაც მამაკაცი ალიგატორის მოგერიებას ცდილობს. ფლორიდას შტატის გუბერნატორმა რონ დესანტისმა სანაპირო ზოლში მცხოვრები მოსახლეობა განსაკუთრებულად გააფრთხილა, რომ მოერიდონ დატბორილ ადგილებში მოხვედრას, რადგან დიდი რისკია იმის, რომ ალიგატორები იყვნენ წყალში. სტიქიის ზონაში დატბორილია რამდენიმე რეგიონი, განადგურებულია სახლები, დაზიანებულია თითქმის ყველა შენობა. 3 მილიონამდე ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, თუმცა შტატის გუბერნატორი ამბობს, რომ ეს არ იყო ყველაზე ცუდი სცენარი, რასაც ელოდებოდნენ. ძალიან ძლიერი შტორმი იყო, თუმცა საბედნიეროდ ეს არ იყო ყველაზე ცუდი სცენარი. ქარიშხალი მოახლოებამდე შესუსტდა. ამჟამად არსებული მონაცემებით ყველაზე დიდი ზარალი სარასოტას ოლქში გვაქვს. ამერიკის პრეზიდენტმა პრესკონფერენცია ჩაატარა და კონგრესმა უწოდა, რომ დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს, რადგან სტიქიით მიყენებულ ზარალს გამკლავება სჭირდება. ეს არის მთელი მთავრობის ძალისხმევა ენერგეტიკისა და ტრანსპორტის დეპარტამენტის, ჯანდაცვისა და ადამიანური მომსახურების დეპარტამენტის და საბინაო და ურბანული განვითარების დეპარტამენტის, რომელიც უზრუნველყოფს იპოთეკით დახმარებას დაზარალებული სახლის მფლობელებისთვის. დაუყოვნებლივ გაიხსნება კატასტროფის აღდგენის ცენტრები. ფიქრობ, კონგრესი მუშაობას რაც შეიძლება სწრაფად უნდა დაუბრუნდეს. სტიქიის ზონაში 23 სამაშველო ჯგუფი საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ბოლო ინფორმაციით დაღუპულია 16 ადამიანი. გუბერნატორის თქმით, 2 მილიონამდე ადამიანს ელექტროენერგიის მიწოდება მალე აღუდგება. კიდევ ერთი პრობლემა, რაც როგორც ირკვევა ამ ქარიშხალმა გამოავლინა, იყო მცდარი ახალი ამბების გავრცელება ინტერნეტით. ამერიკული მედიის შეფასებით სოციალურ ქსელებში ვიდეო მასალა ვრცელდებოდა, რომელიც მდგომარეობას უფრო მეტად ამძიმებდა და არ ასახავდა რეალობას, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო ორ კვირაში გადატანილი ორივე სტიქიური უბედურება ძალიან მძიმე და მასშტაბური იყო. მეცნიერების ნაწილი კი ქარიშხლების სიმრავლეს კლიმატურ ცვლილებებს უკავშირებს და ამბობს, რომ ოკეანის ზედაპირის თბობა ჰაერში მეტ აორთქლებას იწვევს, უფრო მეტი თბილი ჰაერი კი მეტ ტენიანობას, ასე რომ წვიმის დროს ახლა გაცილებით მეტი წვიმა მოდის, რაც მეტად იწვევს წყალდიდობებს. დაწყებით სკოლაში, როცა ვსწავლობდი, მახსოვს მითხრეს, რომ ფლორიდა 10-15 წელში წელამდე წყლის ქვეშ იქნება და ვფიქრობ, ეს არის ის, რაზეც მაშინ საუბრობდნენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ზარალს ითვლიან. სტიქიის ზონაში მცხოვრები ადამიანები ჯერ კიდევ არ არიან მშვიდად, რადგან ისინი მოსაოდნელი წყალდიდობის შესახებ არიან გაფრთხილებულები.